თქვენი ყავით ევროკავშირში საელჩოში 2008 წელს. ძალიან კარგად მახსოვს ყველაფერი და ზოგადად დეტალურად მოგიყვები ყველაფერს, რომ დღეს თავიდანვე საქართველოს ხელისუფლებამ დაიწყო მაშინ, რომ მოგიყვები ყველაფერს, ყველა საათს, ყველა წუთს. ქართული ოცნების საპარლამენტო სიის მეცხრე ნომერი თავს არიდებს იმის გახსენებას, რაც ერთი შეხედვით მარტივი ჯეშმარიტება. მაკა ბოჭორიშვილი 2008 წლის ომის დროს ევროკავშირში საქართველოს საელჩოში მუშაობდა. წესით მან კარგად უნდა იცოდეს, რომ აგვისტოს ომის დროს ჩვენი ქვეყანა რუსული სისასტიკისგან მხოლოდ თავს იცავდა და აგრესორი არ ყოფილა. ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარემ მარტივი ჯეშმარიტების გამეორება დღეს მთავარი არხის კამერასთან საჭირო დარჩათვალა და ოლიგარქის ღიად მოღალატეობრივი განცხადების წინააღმდეგ გარწავიდა. თქვენც ფიქრობთ, რომ ქართულ მხარემ დაიწყო ომი? ყველა კითხვაზე გიბაზობთ. ბიძინა ივანიშვილი, გამოვძებნით საკუთარ თავში ძალას, რომ ნაციონალური მოძრაობის დაშავებულზე ბოდიში მოვიხარ. გიპასუხეთ ყველა კითხვაზე. არ გიპასუხეთ ჩემთვის, ბატონო ნიკო. ეს კი ქართული ოცნების რჩეული ოცეულის მე-14 ნომერი ნიკოლო სამხარაძეა. საგარეო კომიტეტის თავმჯდომარემ დამატებით კითხვებზე არ გვიპასუხა. შესაბამისად, ვერ მოვისმინეთ მისი პოზიცია. იზიარებს თუ არა ოლიგარქის მოღალატეობრივ პროპაგანდას, რომ 2008 წლის ომში ქართული მხარეა დამნაშავე. დამკვეთი დასავლეთი იყო და ისტორიული მტერი რუსეთი არაფერ შუაშია. რუსეთი რომ აგრესორია და რუსეთი რომ ოკუპანტია, ეს არის დადასტურებული ფაქტი. ეს არის ცალსახა, ამას ვერავინ ესე ვთქვათ ვერ გაექცევა. არადა ამ ისტორიული მოცემულობისგან გაქცევას ბიძინა ივანიშვილი ჯერ კიდევ ძალა უფლებაში მოსვლამდე ცდილობდა, როცა საკუთარ ქვეყანას 2008 წლის ომის დაწყებას აპრალებდა. ქართულ მოხარემ დაიწყო საომარი მოქმედება. ლიაფის სოფლები მოგებოდა გაუგებარი ფორმირებების. ხოც საერთაშორისო უნდა გააკეთა აბსოლუტურად გაუაზრებელი არადეკვატური ქმედება, დაიწყო ცხინვალის დაბომბვა. 12 წლის განმავლობაში ივანიშვილი აი ასე ნაბიჯ-ნაბიჯ ცდილობს რუსული პროპაგანდა ქართულ საზოგადოებას თავს მოახვიოს. ამ პროცესის კულმინაცია კი 14 სექტემბერს გორში გაკეთებული განცხადება იყო. ბრონირებულ შუშებს ამოფარებულმა ივანიშვილმა ნაომარ ქალაქს უთხრა, რომ აგვისტოს ომში დამნაშავე ქართული მხარეა და ამის გამო ქართველებს ბოდიში აქვთ მოსახდელი. ეს მაშინ, როცა თავად პუტინი არ მალავს, რომ რუსეთის ფართომასშტაბიანი შემოჭრა საქართველოს ტერიტორიაზე 2-3 წლით ადრე იყო დაგეგმილი. გეგმა იყო და ვფიქრობ, ეს საიდუმლო არ არის. სწორედ ამ გეგმის ფარგლებში მოქმედებდა რუსული მხარე. მე ამის შესახებ საჯაროდ ადრეც მილაპარაკია. ეს გეგმა გენერალური შტაბის მიერ იყო მომზადებული და სადღაც 2006 წლის ბოლოს ან 2007 წლის დასაწყისში დავამტკიცე. უფრო მეტიც, ამ გეგმის ფარგლებში ხდებოდა სამხრეთ ოსეთში ამბოხებულების მომზადება. პირველი დამნაშავე ეს არის მოღალატეობრივი, პირველ რიგში ეს არის მოღალატეობრივი ხელისუფლება, რომელიც რომელსაც წარმოადგენდა ისისხლიანი რეჟიმი, რომელიც ხელმძღვანელი იყო სააკაშვილი. ოლიგარქის რუსული აქცენტები დღეს ერთ-ერთი გამოიმეორეს მის მარჩეულებმაც. საკუთარი ქვეყნის დადანაშაულება არც ოცნების გენერალურ მდივანს და არც პარლამენტის თავმჯდომარეს არ გასჭირვებიათ. ისტორიულ მტერზე რუსეთზე კი სათქმელი ბევრი არც არაფერი ჰქონდათ. რაც 2008 წელს აკადრეთ ქვეყანას, აკადრეთ ქართულ ხალხს გარედან გაკეთებული დავალება შეასრულეთ, ამით დააკარგინეთ ქვეყანას ტერიტორიები. ისევე როგორც ის ომის დამნაშავეები, რომელიც ქართულ ჯარისკაცებს არ წავენდნენ ომის დანაშაული ჩაიდინეს, არ წარმოადგენენ ოს ხალხს, ისევე არ წარმოადგენდა მიხეილ სააკაშვილი, ისევე არ წარმოადგენდა მიხეილ სააკაშვილი ქართულ ხალხს. საქართველოს სიმართლე ჰააგისა და სტრასბურგის სასამართლოებს დოკუმენტურად აქვთ დადასტურებული. ის, რომ ჩვენს ტერიტორიაზე შემოჭრილი მტრის აგრესიისას ქართული მხარე მხოლოდ თავდაცვის რეჟიმში იმყოფებოდა, ეს მთელი ცივილიზებული სამყაროსთვის და პირველ რიგში ქართველი ხალხისთვისაა ცნობილი. ოლიგარქი კი ოპოზიციის შეფასებით ისტორიის გადაწერას ცდილობს და ღიად რუსული ნაბიჯებით არაღიარების პოლიტიკას საფრთხის წინაშე აყენებს. მორიგებს კერი ბიძინა ივანიშვილისგან, ანუ ბიძინა ივანიშვილმა საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნება მის მიზნი და იმისთვის, რომ რაღაც ვალდებულებები აქვს აღებული რუსეთისგან, დაასრულებს მადავალებებს, მოითხოვა, რომ ქართველმა ხალხმა ბოდიში მოიხადოს იმაზე, რაც მისი ბრალი არ არის. რას ეუბნება ჩვენი ეროვნული გმირების ოჯახებს, მათ მეუღლეებს, დედებს, შვილებს, რომ მათ ჩვენ ყველამ ბოდიში უნდა მოვიხადოთ მტრის წინაშე, საქართველოს მტრის წინაშე ბოდიშს არიხდის. ეს არის უკიდურესად შეურაცხმყოფელი ანტისახე ტიპოებრივი ანტიქართული განცხადება. ბიძინა ივანიშვილმა თავის განცხადებით შეურაცხმა მიაყენა სრულად საქართველოს, ჩვენ გმირებს, დაღუპულ მეომრებს. იგი ესაუბრება კონკრეტულად პუტინს და ეუბნება, რომ
ქართულმა ხალხმა დაიწყეთ ომი. ეს არის კაპიტულაცია, ეს არის ღალატი. ბრონირებული შუშის აკვარიუმიდან გაკეთებული განცხადებები თხარობენ კრემლში. ომის დამნაშავე პუტინის მთავარი პროპაგანდისტები ოცნების პოლიტიკით აღფრთოვანებას ამჯერადაც ვერ მალავენ და საჯაროდ წერენ, რომ საქართველო საოცრად ადეკვატურად იქცევა.